მსგავსი ღონისძიებების ჩატარება აუცილებელია და მნიშვნელოვანია, რამე თუ ნათლად ასახავს იმ პატრიოტულ სულისკვეთებას და სამშობლოსადმი სიყვარულს, რომელიც იმ პერიოდში არსებობდა არა მარტო სამხედროებში, არამედ მთელ საზოგადოებაში. ძალიან საინტერესო არის ეს თანამშრომლობის ეს ფორმატი, რომელიც გაგვაჩნია გენშტაბთან, თავდაცვის სამინისტროსთან, იყვნენ იუნკრები, იყვნენ კადეტები, ჩვენ დავპატიჟეთ ჩვენი სტუმრები ხვალა შემოგვირთენ. ხდება დღეს ეს ციგნი პირველად გამოიცა ციგნის სახით ალექსანდრე ჩხეიძის მოგონებები. ნახეთ უნიკალური ფოტომასალა და დოკუმენტაცია, რომელიც უკავშირდება 1918-21 წლების თემატიკას და მართლაც რაღაცნაირად შეიძლება თქვა დროში მოგზაურებაც ხდება ჩვენი ანუ ბრუნდებით იმ პერიოდში და თითოეული ჩვენგანი წარმოვიდგენთ საკუთარ თავებს იუნკერების ადგილას.